ძირითადად საუბარი ბუნებრივია შეეხო ასოცირების შეთანხმებას და DCFTA-ის გეგმას, რომელთაც საქართველოს პარლამენტი აპირებს ერთის მხრივ კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანას და მეორის მხრივ აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობის მონიტორინგს, იმისათვის, რომ ეს პროცესი რაც შეიძლება უფრო სწრაფი იყოს. ძალიან მოკლედ ვისაუბრეთ რიგი სამეტის შესახებ და იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშეც ერთის ქართული ეკონომიკა დგას ევროპული ბაზრის გახსნის პირობებში და მეორის მხრივ თავისთავად ცხადია თავად ქართული სახელმწიფო დგას ევროინტეგრაციის გზაზე. მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო ჩვენ აპრილის ბოლოს ბუნდესტაგში მიემგზავრება საქართველოს პარლამენტის დელეგაცია და მოგახსენებათ, რომ გერმანიაში, ბერლინში, პარიზში და ლონდონში მუშაობა ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის ჩვენთვის ამ ევროპული ინტეგრაციის გზაზე.